ფეხბურთის ბილეთებს უძივარ დილიდან. 30,351 ვარ რიგში, მედია რომ ვიყიდი. ანასტასია დედამ საჭმელი დაგვიტოვა და გამოდი შეჭამე. მაგის დრო არ არის ეხლა და წუთობით შეასრულე? აუ, საკმეველი აღარ იყო და მარტო სანთელი დავანდე. არა უშავს, მარტო სანთელიც გიყოფა ბილეთების საყიდლად. ეგ არის წინ წავიწიე. 29,791 ვარ. დილიდან ტუალეტში მინდა გასვლა, მაგრამ ვერ გავდივარ. მაგ დროს რო შემაგდოს ყიდვაზე მე რა ვქნა. მომეც მე დავიჭერ და არაფერს არ დავაწვევი. საქართველოს საბერძნეთი. ანასტასია, საბერძნეთელი ფეხბურთელები ჩამოდიან? კი, ეკრანს უყურე მანდ. ხო, იგივე რიცხვია ჯერ. მოვიდი. ყველაზე სწრაფი მოშარდვა მსოფლიოში. აუ, მეც მომინდა ეხლა ტუალეტი. მიდი მერი. ეგ არის რიგმა კიდე წაიწია. 23,791 ვარ. ხო თიკო. ეხლა ნომერი გავიტერეთ არ გამიჭედოს. კაი გათიშე. ანასტასია, ქაღალდი აღარ არის. ეხლა ვერ მოვალ, გამორიცხულია. რო შემაგდოს ყიდვაზე? მოვედი, რა შვებით აბა? ჩემო თაღში ვერ გამოვალ 5 წამში. ხო, დედა რას დაუმგვანებიათ სახლი უყურა. ეს ლეპტოპი მიტოვებული. გეგონება დენს არ წერდეს თუ არ ხმარობ გამორთე რა, ნახე ჭიქები. მოვედი. ლეპტოპი შენ გამორთე? მე გამოვხდე გოგო მიტოვებული რო გქონდა რა უბედურება. დედა როგორ გაწვიმდა გარეთას, იცი? რა გჭირს გოგო, რა ფერი გადევს სახეზე? დაიმე. მიშველეთ. ანასტასია დედა გაყინული აქ. ომარიკო მომეშველე. ტუალეტში ქაღალდი არა მაქვს.